26 წლის მომღერალი ზუგდიდი შალვა დადიანის სახელობის დრამატული თეატრის რეჟისორ გიორგი ფოჩხო დღეს ზუგდიდში დაკრძალეს. დაკრძალვამდე ცხედარი ვლაჩერნის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში შემდეგ კი ზუგდიდის თეატრში გადაასვენეს. Მსახიობი გიორგი ფოჩხო 13 ივლისს დაიღუპა. სამართალდამცველებმა ფოჩხოს მკვლელობის საქმეზე ორი პირი რამდენიმე დღის წინ დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით გიორგი ფოჩხოს დაზრახ მკვლელობის ბრალდები დაკავებულია ბერთა ცობეხე, რომელიც ჩადენილ დანაშაულს აღიარებს და მკვლელობის მოტივად ურთიერთშელაპარაკებას ასახელებს, ასევე დაკავებულია ბრალდებულის მეგობარი, დაცვის პოლიციის თანამშრომელი ნიკოლოზ ბაძაღუა. Ჩვენ ვეძახით გიორგის ჟორას. Შეკრული ქოთა ესეთი სახელი და გიორგი იყო ჩვეულებრივი ადამიანი, უკეთი მშობილეს, ნიჭიერეს, უსაყვარლეს, ყველა ძალიან მიყვარდა, ყველა ძალიან დაგწყვიტა გული. გიორგი არის ჩემი ბავშვობის მეგობარი, და არ ვიცი, ალბათ ჩვენს უკან ახდება ესეც. Ასუხობს იმ ყველაფერს, ეს არის დიდი დანაკლისი ჩვენი ქალაქის და არა მხოლოდ ჩვენი ქალაქის, მთელი საქართველოს.